საღამომშვიდობის დღეს 4:00 და 21:00 და 30:00-ზე ტელერადიო კომპანია რიონის პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ თოქ-შოუს ობიექტური აზრი მე ელზა ჩუბინიძე ვარ. და ჩვენ ისევ აგრძელებთ საარჩევნო რეჟიმში მუშაობას. დღესაც ვეცდებით რომ წარმოგიდგინოთ და გაგცეთ პასუხები თქვენთვის საინტერესო კითხვებზე, წარმოგიდგენთ რამდენიმე პარტიის წარმომადგენელს, თუმცა სამწუხაროდ გადაცემის დასაწყისში იცევ მიწას განცხადების გაკეთება, რომ ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები ქუთაისში, რომელიც პრემიერ-მინისტრმა რამდენიმე ხნის წინ დაასახელა სამი მაჟორიტარობის კანდიდატი, არცერთი მათგანი დღეს ისევ ჩვენთან გადაცემაში სტუმრად არ მოვიდა, როგორც მათმა პრესამსახურის ხელმძღვანელმა ანა გოჩეშ უნდა გაგვიცხადა, ჩვენ თავად უნდა დავკავშირებოდით დეპუტატობის კანდიდატებს, თუმცა საკონტაქტო ნომრები არ მოგვაწოდეს, ასე რომ ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებმა დღეს უკვე მეორედ თქვენს გადაცემაში სტუმრობასთან დაკავშირებით უარი. სამწუხაროდ დღეს ასევე ვერ მოახერხა პატრიოტთა ალიანსის ვერცერთმა წარმომადგენელმა გადაცემაში მონაწილეობა. ჩვენ შევეცდებით, რომ დანარჩენი პარტიების წარმომადგენლები გაგაცნო და აქვე უბრალოდ კიდევ ერთხელ წარმოგიდგინო და აქვე მოკლე განმარტება ჩვენ მითითების თანახმად ყოველ გადაცემაში მოვიწევთ იმ პარტიის წარმომადგენლებს, რომლებიც მოკლე დროში არ ყოფილან, ანუ დღეს იქნებიან ისინი, ვინც წინა გადაცემაში არ იყო ჩვენი სტუმარი. მაშასე გადაცემის პირველ ბლოკში იქნება ქალბატონი ნატო ქათამაძე, რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი, ასევე ქუთაისის საკრებულოს წევრი და მაჟორიტარი საკრებულოს, უნდა რა აღნიშნოთ, გამარჯვების ოლქის მაჟორიტარი. აუცილებლად უნდა აღნიშნოთ. ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა ქავდანატო, რომ მოგზანდით და მონაწილეობთ გადაცემაში. ინტერაქტივის კითხვა იქნება, ასეთი არის თუ არა თავისუფალი საარჩევნო გარემო, ანუ რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ, რას ამჩნევთ, არის თუ არა დარღვევები, არის თუ არა სამართლიანი და თავისუფალი საარჩევნო გარემო, სწორედ იმიტომ, რომ თქვენამდე მოვიდეს სამართლიანად და თავისუფლად ყველა მაჟორიტარიობის კანდიდატის, ასევე პარტიის წინა საარჩევნო პროგრამა, რათა თქვენ სწორი არჩევანის გაკეთება შეძლოთ 8 ოქტომბერს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ქავდანატო. მოდით ინტერაქტივის კითხვით დავიწყოთ თქვენთან საუბარი. არის თუ არა თავისუფალი საარჩევნო გარემო თქვენ, როგორც რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი? რა ინფორმაცია გაქვთ, რა ხდება თქვენ სირკლებში? მოგესალმებით, მივისალმები ჩვენს მაყურებელს და მინდა ვთქვა, რომ ზოგჯერ არის ხოლმე, როდესაც პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები საუბრობენ არა ჯანსაღ გარემოზე, ხშირად ხელისუფლების წარმომადგენლებისგან მოდის ინფორმაცია, რომ ეს არის მხოლოდ განცხადებისთვის გაკეთებული განცხადება და ამას ამ ფაქტებს ადგილი არ აქვს. კარგი იქნებოდა, რომ წარმომადგენლები ყოფილიყვნენ, ბუნებრივ ჩვენ არ მოგვიწევდა რაღაცა ცალმხრივად საუბარი, მაგრამ სამწუხაროდ დღეს ასე გვიწევს. მე ნამდვილად შემიძლია გითხრათ, როცა დაგვპატიჟებ და მე პირადად ნატო ქათამაძეს დავპატიჟებ, არასოდეს უარი არ მითხავს და ყოველთვის ვიქნები და სანამ ეთერში შემოვიდოდი, კიდეც დაგისვით შეკითხვა, როგორ შეიძლება პოლიტიკურ პარტიამ უარი თქვას იმ შემოთავაზებაზე, მითუფრო როდესაც საარჩევნო პერიოდია. მე ძალიან მიყვარს, მაგრამ ქუთაისის ოფისი ჩვენთან თითქმის არ თანამშრომლობს, თუ არ აქ არ არის მარტო ქართული ოცნების ოფისი, თქვენ სხვა პარტიებიც ახსენეთ, ამიტომ მე კიდევ ერთხელ ვიტყვდეს, მათი პარტიის გადასაწყვეტია უბრალოდ იმისათვის, ამ შემთხვევაში პოლიტიკური მართველი პარტიის წარმომადგენლები მიტო აღნიშნენ, ვინაიდან იმ ზეწოლებზე, იმ არაჯანსაღ გარემოზე დღეს ჩვენ რომ ვისაუბროთ, ცალმხრივად გამოგვივა საუბარი და ოპონენტი თუ გვიზის ახლა ტელევიზორთან, შეიძლება თქვას, რომ ნატო ქათამაძე არ არის ასე და არ არიალო საუბრობს, მაგრამ რამდენ რადგანაც ასეა, მაშინ გადაცემის ბოლო ბლოკში იქნება სამართლიანი არჩევნების იურისტი, ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც ასევე ისაუბრებს. მე შემიძლია გარემოზე, რა თქმა უნდა, არ არის თანაბარი საარჩევნო გარემო, არ არის იქედან გამომდინარე, რომ მთელი ადმინისტრაციული რესურსი ჩართულია უკვე საარჩევნო პროცესში. მინდა გითხრათ, რომ მუნიციპალიტეტები, ადმინისტრაციული ერთეულები, ანუ ადრე მუნიციპალიტეტები ერქვა და ეხლა რომლებიც ყველა უბნებზე არიან, ნუ პრაქტიკულად წინა საკრებულოზე იმხელა უფლებებით აღჭურვეს ეს ხალხი, რომ პრაქტიკულად იყიდეს პატარა მურღულიები გახადეს უბნებზე მეთქი. ანუ ფაქტიურად ის რა ფუნქციების აქვს ქალაქის მერს, ზუსტად ანალოგიური ფუნქციის მატარებლები არიან ის წარმომადგენლები, რომლებიც კონკრეტულობაზე და კონკრეტულობაზე რა ბევრი ნებისმიერი რამ ინფორმაციის შეგროვება, ინფორმაციის გამოთხოვა, რა სახის ინფორმაცია თქვა ამორჩევლის, არა თუნდაც აი რა საჭირო, თუნდაც პრობლემების იდენტიფიცირება, თუნდაც ის რომ აი დავშვათ რა ხდება, არა მარტო კონკრეტული ადამიანი,
ბევრი, აი რაც არის აღჭურვილი პირდაპირ, ახლა ზეპირად აღარ მახსოვს ეს რა არ, მაგრამ პუნქტობრივად 17 18 პუნქტია, იმდენად გამიკვირდა რომ თუკი ამდენხანს უფუნქციო იყო ეს ხალხი, ხელფას რაზე ვხდიდით და თუ არა და მაშინ რატო მივეცით ახლა წინასაარჩევნოთ ეს ფუნქციები? დაახლოებით როდის დაიწყო ეს პროცესი, რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ? მე ახლა საუბრობ ეს ჰქონდა ჩვენ ივლისის დასაწყისში საკრებულოს ხდომაზე და თუ რაღაც ორი კვირის წინ ქონდა ეს. ანუ თქვენ თვით რომ ეს არის წინასაარჩევნოა, ვინაიდან როგორც თქვი ახლა თუკი უფუნქციო იყო ეს ხალხი, უნდა გახსენებოდა ქალაქის ხელისუფლებაში, რომ ფუნქცია მიეცა. მაგრამ როდესაც არჩევნების გამოცხადების შემდეგ უკვე ფუნქციებს უზრდი და თანაც მომიყვანეს მაგალითი, იცით რა არის, თურმე არ არსებობს აი აუცილებლობა იმისა, რომ აი გარდაცვლილები ვინც არიან, ან სამშობიარო სახლს მიღმა დაბადებული ბავშვები, ამის რეგისტრაცია რომ მოხდეს, ან გარდაცვლილების რეგისტრაციიდან მოხსნა, ამისთვის არის ეს ცვლილებები, რომ ეს ფუნქციები მიგვენიჭებინა, კი ბატონო, ეს უნდა მიგვენიჭებინა და დანარჩენი არა სხვა, რომელიც ჩვენ მივანიჭეთ. ანუ ამით იმის ხმა მინდა, რომ ხელისუფლება იძახის, რომ არ ვიყენებ რესურს, მაგრამ ფაქტია რომ იყენებს. თუ თქვენ მიხვალთ ახლა მუნიციპალიტეტებში, თე შეგიძლიათ ეს ექსპერიმენტი ჩაატაროთ, დასაკეთებენ ის მერის წარმომადგენლები, რომლებიც არიან ამ შემთხვევაში. ანუ კონკრეტულად რომელი მუნიციპალიტეტის გამოყოფილი შეგიძლიათ ადათი? არც ეს არ ყველასი არ დაკავებული, ყველა არის შემდაი დაინახავთ. დიდი უმრავლესობა დაწერ სექტემბერში განცხადებას გავა შვებულებაში და არიან ზონის ხელმძღვანელები. ანუ აქედან დასკვნა. ეს ადამიანი, ანუ თვითონ ან მისი ქმარი, ან მისი ოჯახის წევრი. ანუ პრაქტიკულად მერის წარმომადგენლებს უთხრეს, თქვენ იმ შემთხვევაში დარჩებით მან და ეს გუნდი დარჩება, თუ ჩვენ არჩევნებს მოვიგებთ და მოგვაგებინებთ ქართულ ოცნებას. და მე მინდა გითხრათ, რომ მე ვხვდები მოსახლეობა ძალიან აქტიურად ხდება. აი ეს მინდა გითხრათ, რა განწყობა მოსახლეობაში, კაპიტონატო? თქვენ ნიჰილისტური დამოკიდებულება ძალიან, რა თქმა უნდა, მე ცხრა წელი ვიყავ წინა ხელისუფლების ოპოზიცია და ვერც ერთი მათგანი ახლა თუ რომელი ოცნებისტი მიზი ტელევიზორთან, ოცნებისტი ხო და მიზის ტელევიზორთან და ახლა ეს რას ამბობს ნატო ქათამაძე, ვერ გამეჯიბრება იმაში ქვეყნის სიყვარულში და ქალაქის სიყვარულში, იმიტომ რომ მე როდესაც წინა ხელისუფლების წინააღმდეგ ვიბრძოდი, გახმაურებული სასამართლო პროცესები მქონდა და აქციებში მონაწილეობდი, მაშინ ისინი თანამშრომლობდნენ ქართულ იმასთან, ერთიან ნაციონალურ მოძრაობასთან. ასე რომ შეიწუხებენ დიდად თავ ნატო ქათამაძეზე საუბრით და თავს დაიღლიან. რაც შეეხება ზოგადად აი სიტუაციას, ახლა რაც არის ირგვლივ, ჩვენ კარგად ხედავთ, რომ არის ზეწოლის ფაქტები, როგორი აი არიან ადამიანები, აი დასაქმებული ადამიანები, რომლებსაც პირდაპირ ეუბნებიან, თავშად შენ თუ ამ არ აქტიურებ, ან ზედმეტად რომელიმე პოლიტიკურ პარტიის ინტერესს გამოამჟღავნებ, შენ წახვალ სამსახურიდან. ახლა რომ მითხრათ, მე თქვენ აბამით ამისახელეთ, მე ამას ვერ დავასახელებ, მე შეგიძლიათ, თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ მე არ ვერიდები საკუთარ თავს. მე ყოველთვის ღია ვარ და ყოველთვის ღიად ვაფიქსირებ ჩემს პოზიციას, მაგრამ როდესაც ეს ეხება სხვა ადამიანს, ეს იმ ადამიანმა უნდა მომცეს უფლება, ნება, რომ მე მისის ხელით ვილაპარაკო. თუმცა ბევრი შეწუხებული მოსულა ჩემთან და უთქვამ, რომ მე ნამდვილად მინდა, რომ თქვენს გვერდით დავდგე, თუმცა ეს ასეა. უბრალოდ აი თქვენ ახსენეთ, რომ კარგია იყოს მართველი პარტიის წარმომადგენელიც, მეძგეთ ახმებით, რომ კარგია და ძალიან ცუდია, რომ არ თანამშრომლობენ რავიც პირადად ამ გადაცემასთან, მაგრამ ახლა აუცილებლად იტყოდნენ მართველი გუნდის წევრები და თუნდაც ალბათ მაჟორიტარობის კანდიდატებიც, რომ არ არის ხალხში ეს განწყობა და ხალხი ისე უკართულ ოცნებას ენდობა და რომ მოიგებენ არჩევნებს საკმაოდ კარგი შედეგებით. მოდი ასე ვიტყვი, რომ მათ სწორედ ეს განცხადება უნდა გააკეთონ, ზოგადად ახლა პოლიტიკური პარტია და ალბათ არჩევნებს წავაგებს და ნდობა აღარა უკვე ხალხში, ამას არც ერთი ხელისუფლება არ ამბობდა. ბოლო წუთამდე ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 2 ოქტომბრის 1 ოქტომბერს ამბობდა, რომ არჩევნებს იგებდა და წააგო 2012 წელს. ანუ ეგ ეგრეა, პარტია ყოველთვის რომელიც გადის არჩევნებზე აანონსებს, რომ ის იგებს, მაგრამ რამდენად არის განწყობა საზოგადოებაში? თქვენ საზოგადოების ნაწილი ხართ, მე საზოგადოების ნაწილი ვარ, მე არ დაუბადებულ ვარ მაჟორიტარ დეპუტატად, მე ვარ ადამიანი, რომელიც ცხოვრობ იმ სოციუმში და ვხედავ რა განწყობებიც არის. აი თქვენ გამოკითხები ახსენეთ და NDI-ის კვლევების ერთი მიმართულების კიდევ ერთი შედეგი დაიდო დღეს, გახმაურდა. 2012 წლის ოქტომბრის შემდეგ დაახლოებით 17% აცხადებს, რომ იგივე მდგომარეობაშია. უკეთ არა, უკაცრავად უკეთესად არის 17%, 51 იგივე მდგომარეობაში, 32 უარესად, 1%-ს კი პასუხი არ აქვს, ანუ სოციალურ პრობლემების კუთხით იყო გამოკითხვა.
თქვენ კაპიტანატო აი მაინც როგორ თვლით? მე მესმის რომ თქვენ ახლა საუბრობთ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე, საუბრობთ რომ ხალხში აღარ არის იგივე განწყობა, თუმცა რესპუბლიკური პარტია იყო კოალიციის წევრი მთელი ამ ხნის განმავლობაში. რა იყო მთავარი შეცდომა მართველი კოალიციის? მე არაერთხელ მითხოვამზე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენი ყველაზე დიდი შეცდომა იყო ის დაპირება, რაც უმთავრესი დაპირება ჰქონდა ჩვენ ამ მოჩევლისთვის მიცემული ვერ შევასრულეთ და ამას რესპუბლიკური პარტია ძალიან ღია, ძალიან კაფიოდ გამოხატავდა, ამბობდა ნატო ქათამაძე ამბობდა საქართველოს საკრებულოდან, რესპუბლიკელები ამბობდნენ საქართველოს პარლამენტიდან, სხვა ნატო ქათამაძეები ამბობდნენ სხვა რაიონებში და სხვა ქალაქებში სამართლიანობის აღდგენა. სამართლიანობის აღდგენა ის იყო უპირველესი, უმთავრესი მოთხოვნა და დაკვეთა ჩვენი ამორჩევლების. ეხლა მე არაერთხელ მითქვამს, ბევრჯერ გავიმეორებ და კიდევ ბევრჯერ გავიმეორებ, როდესაც შოთა მურღულიას, ქალაქის მერს ვეუბნებოდი, რომ მას უნდა შეეცვალა ადამიანი ის, რომელიც პოლიტიკური სახე იყო წინა ხელისუფლების და ისეთი ადამიანები, რომლებიც ქართული ოცნების არათუ წინააღმდეგ იბრძოდნენ, ფაქტიურად ძალიან აქტიურადაც იყვნენ ჩართულები და აი პოლიტიკური სახეები იყვნენ. ერთ-ერთი მათგანი ამირან ხვადაგიანი. შოთა მურღულია მიმტკიცებდა, რომ ამირან ხვადაგიანი იყო მათი, იყო მათი ერთგული და მე მქონდა მოჩვენებები, რომ თითქოს და ამირან ხვადაგიანი ახლა სხვა პარტიის წარმომადგენელი და არა აქვს საწარმო მდრობას და შეხება. ამირან ხვადაგიანმა ახლა მოდი ერთ რამეს ვიტყვი. უნდა ვთქვათ ეს. არა, დავასრულებ. კი ბატონო. და მან მითხრა ის იყო ქართული ოცნების და სწორედ ერთად ამირან ხვადაგიანი იყო ის პიროვნება, რომელიც მას არჩევნები მოაგებინა. მაგრამ რა ხდება? ამირან ხვადაგიანი ქალაქის მერი. ამის მერე ხდება ის, რომ ამირან ხვადაგიანმა იმუნიტეტი შეიძინა, ანუ იმ დარღვევებზე, რაც მას წლების მანძილზე ჰქონდა, თუნდაც საკრებულოს თავმჯდომარეობის პერიოდში, თუნდაც შემდეგ, რაც შეიცვალა ხელისუფლება და მას შეიძლებოდა თავშოთ მოკითხოდა იმ ყველაფერზე, რაც მისი საქმიანობის პერიოდში იყო, დღეს ახლა ის პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელია, ხელმძღვანელია და თუ ვინმე იმას გაუხსენებს, შეიძლება ვთქვას, რომ ეს უკვე არის პოლიტიკური ზეწოლა. ამიტომ პრაქტიკულად ამირანს კარგი ბატონ ამირან ხვადაგიანს კარგი საქმე გაუკეთეს, მაგრამ ოცნება მამით რა გააკეთა? გააკეთა ის, რომ პრაქტიკულად აი რასაც ვეუბნებოდი, რასაც ვუანონსებდი და რასაც უწინასწარმეტყველებდი შესრულდა ის. ასევე შემიძლია ვთქვა, რომ ბევრი ასეთი ამირან ხვადაგიანები გამოჩნდებიან, ბევრი ასეთი ადამიანები გამოჩნდებიან, ბევრი ასეთი მოღალატეები იქნებიან და ქალაქის ხელისუფლება ამაზე პასუხს არ აგებს. სწორედ ეს აღდგენა იყო მთავარი მოთხოვნა, კარგი, სამართლიანობის აღდგენა. არ არის მარტო ზონდერებზე, არის თუნდაც იმ კატეგორიაზე. ახლა ადამიანი ხვადაგიანი ყველა დროსა და სივრცეში იყო, ყველა ხელისუფლებასთან იყო, ვიცი საიდან მოდის. ამიტომ იმ საზოგადოებას აღარ უნდა და ხვადაგიანების მუდმივად ყურება, მაგრამ რომ დაინახარო ჩაიხუტა ერთმა ხელისუფლება, დაპორტირდა მეორე ხელისუფლება, კარგად მახსოვს 2004 წელი თუ 2005 წელი, როდესაც თუ არ ცდები ერთ-ერთ პეს გაზეთში ამირან ხვადაგიანი წერდა ნაციონალური მოძრაობა გიჟებით იყო სავსე. შემდეგ დაპორტირდა ოცნებას და მასთან ერთიან ნაციონალურ მოძრაობასთან და მაშინ 2006 წელს ჟურნალისტმა როდესაც დამეკითხა რა სიტყვა ამირან ხვადაგიანს ამ საუბარზე მე უთხარი, როდის იყო გულწრფელი, როდესაც გიშებს შეძახდა თუ ეხლა დღეს როდესაც ასე ეთქვა. ამიტომ გეუბნებით, რომ ადამიანს რომელსაც სამართლიანობის მოთხოვნა, კარგით დროს კარგავთ, მე მგონი ალბათ кайგო მაყურებელმა თქვენი აზრი დამოკიდებულება სამართლიანობის აღდგენა მხოლოდ ეს იყო დაკვეთა და მხოლოდ ამის გამო აქვს ხელისუფლების რეიტინგი დაკარგული, როგორც თქვენ ამბობთ. მარტო ეს სოციალური ეკონომიკური დიახმძიმე პირობები, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, უმთავრესი იყო, უმთავრესი იყო ეს სამართლიანობის. აი კონკრეტულად რესპუბლიკელების მოდიხა ესე თქვა, შეცდომა რა იყო ამ კუთხით? კითხოს დავახოვე. ბოლომდე დავწერ და მე. პირველი კითხვა, პირველი რაც იყო სამართლიანობის აღდგენა და მეორე რა თქმა უნდა, ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება. ის რომ ადა იყო სუფევდა უმუშევრობა და მუშაობდა მხოლოდ და მხოლოდ ერთიან ნაციონალურ მოძრაობის ოჯახის წევრები და ბიზნესებს ტენდერებს იგებდნენ მათი ოჯახის წევრები, მათი ფირმები და დასაქმებული იყო მათი ყოფილი ადამიანები და პარტიული აქტივი, ფაქტიურად სწორედ ეს იყო დაკვეთა, რომ მათაც უნდა და შექმნილიყო სამუშაო ადგილები და ადამიანს ქონოდა არსებობის საშუალება, მაგრამ არაფერი არ შეიცვალა. ერთ კლან შეინაცვლა მეორე კლან და რესპუბლიკური ადამიანისთვის არაფერი არ იცვალა. კი ბატონო, რესპუბლიკური პარტიის მთავარი მესიჯი 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის გზავნილი ამორჩევალს რა იქნება? მთავარი დაპირება თქვენი ახლა? მე დღეს მოვდივარ რადიო ძველ ქალაქში ვიყავი ასევე და იქაც ვიდი და აქაც გავიმეორებ. ჩვენ
ძალიან მალე წარუადგენთ მაჟორიტარებს და საარჩევნო პროგრამას. მე არ გავასწრებ მოვლენებს, მე ვარ პარტიის ეროვნული კომიტეტის წევრი, საქართველოს რესპუბლიკური პარტიის, ვარ აქტიურად ჩართული ამ პროგრამის შემუშავებაში, თუმცა ჩემგან არასწორი იქნება გავასწრო მოვლენებს გამომდინარე იქიდან, მაშინ ეფექტს დაკარგავს და ჩვენ ახალ ასევე მოაზრებული ერთ-ერთ ოლქში, ქუთაისში მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატად. ნახოთ, ეს არ არის ახალი ინფორმაცია. ახალი არ არის, მაგრამ დაველოდოთ მოვლენებს. თქვენ პრინციპში არაერთხელ და ჩვენ მაყურებელმაც ალბათ იცის არაერთხელ საუბრობთ კონკრეტულად ქალაქის პრობლემებზე, მაგრამ მოდი დღეს კიდევ ერთხელ აი აქედან. როგორც შესაძლო და სავარაუდო მაჟორიტარი, რას ფიქრობთ ყველაზე მეტად რა სჭირდება ქალაქს? მოდი ახლა ვისაუბრებ როგორც ქუთაისის საკრებულოს წევრი და არ გავასწრებ მოვლენებს გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ თუ ეს გადაწყდება და ეს რეალობა რეალ ძალიან მალე რეალობა იქნება, ამ შემთხვევაში ნამდვილად პირდებით მოვალ და ჩვენს პროგრამას იმას თუ რა როგორ გაკეთებთ. კარგი, მე კითხავთ რა ჭირდება ქალაქს? თქვენ მიპასუხეთ. ქალაქს ბევრი რამე ჭირდება. ქალაქს ჭირდება ის, რომ დაიბრუნოს თავისი ძველი დიდება და თავის ძველი დიდებას ვერც პარლამენტის ხელოვნურად გადმოტანის დაიბრუნებს და ვერც ვერაფრით ელემენტარულად უნდა შეიქმნას, ისეთ უნდა გადმოვიდეს და ქალაქში იყოს ისეთი სტრუქტურები, რომლებიც არ არის მიმული მთავრობასთან და რომელიც ქალაქს გააცოცხლებს და პლუს ამას უნდა იყოს ჯანსაღი ბიზნეს გარემო, რათა ადამიანებმა შეძლონ შემდეგ უკვე თავის მცირე ბიზნესის წამოწყება და ასე შემდეგ. და დღეს მე არაერთხელ გავაკეთე ეს განცხადება და კიდევ შემიძლია თამამად განვაცხადო, რომ დღეს რა ხდება? უძრაობა, რომელი ფირმებიც მუშაობდა, ის ფირმებიც აღარ არის, პრაქტიკულად შეჩერებულია, დაიწყო მთელი ქალაქი. ანუ შეიძლება და ქუთაისში უკეთესი მდგომარეობა ყოფილიყო? შეიძლება და რა თქმა უნდა, თუნდაც იქენა რომ 400 მილიონი დაიხარჯა საქართველოს პარლამენტის მშენებლობაზე. 400 მილიონი შეიძლება. ეს არის ყოამ ხელისუფლების. არა, მეგობრები, წინა ხელისუფლებას შეიძლება და უკეთესიო, რა მნიშვნელობა ჩემთვის პირადად ახლა აქ არ დავყოთ ხელისუფლებებად. არა, არ დავყოთ ხელისუფლებებად, თუმცა ამ წუთში მოქმედი ხელისუფლება. არა, მე პასუხის მგებელი ქვეყანაში. მე პასუხის მგებელი არის, მაგრამ დავიწყოთ იქედან. 400 მილიონი რომ ყოფილიყო დახარჯული სწორად, მაშინ დღეს ქალაქს არ ექნებოდა წყლის პრობლემა, დღეს არ ექნებოდა კანალიზაციის პრობლემა, დღეს არ ექნებოდა ქალაქს ის გზების პრობლემა, დღეს მთელი ქალაქი რო გადათხრილია და რა ხდება საერთოდ სუნთქვა ჭირს ამ იმაში ცხელ დღეებში. ანუ პრაქტიკულად ბევრი რამე შეიძლებოდა იმ 400 მილიონი, თუმცა დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე შემიძლია ვთქვა, რომ სწორად სჭირდება ისეთი ხელისუფალი, ისეთი ადამიანი, რომელიც პრიორიტეტებს განსაზღვრავს და არა ისე გააკეთებს, რომ აი თავად როგორც მოაფიქრდება, თავად როგორც უკეთესად წარმოთქვა. ანუ თქვენ თვით რომ პარლამენტი პირდაპირ უნდა კითხოთ, იმიტომ რომ კითხვას ყოლას უსვამ, პარლამენტმა ფუნქციონირება თბილისში უნდა გააგრძელოს. მე ვფიქრობ რომ ჩემ პრაქტიკამ, იმ პრაქტიკამ რაც არის, არ გაამართლა გამომდინარე იქედან, აი მარტივად შემიძლია შეიძლება ვიღაცისთვის, მე როგორც ქუთაისელს მინდა, ნამდვილად მინდა, როგორც ქუთაისელს, რომ ქუთაისის პარლამენტი, საქართველოს პარლამენტი იყოს ქუთაისში. მაგრამ თუ მე მეკითხები, როგორც ქართველს, რა ჯობია ქვეყნისთვის, გეუბნებით უნდა იყოს თბილისში და რატომ უნდა იყოს, იცით? მე ვმუშაობდი საქართველოს პარლამენტში, ვიყავი პარლამენტის თავმჯდომარის დავით უსუფაშვილის თანაშემწე და ვუყურებდი ყოველდღიურად რა ხდებოდა. როდესაც პარლამენტის ხდომაზე თავრობის წევრი მოდის 9:30-იანი მოხსენებისთვის, მან უნდა დახარჯოს მთელი დღე გზაში, მაშინ როდესაც ჩვენი ხელფასები და მას ჩვენ ფულს ვუხდით ხელფასებად და პრაქტიკულად გამოდის ეს ადამიანი ექსკურსიებზე და თბილისსა და ქუთაისში შორის 9:30-იანი მოხსენებისთვის. პარლამენტის შესაძლებელი ყოფილიყო თქვა ქუთაისის განვითარების კუთხე, თუ კი არ იქნებოდა აი ეს ჩემოდნების რეჟიმზე, როგორც ხდება. არ არის ჩემოდნების რეჟიმზე საუბარი, პარლამენტარებს არ ვეხები. პარლამენტარები დაფუძნდნენ ქუთაისში. მე ვსაუბრობ თავრობა, სადაც არის, უნდა იყოს პარლამენტი და რატომ უნდა იყოს გეტყვით იმასაც. დავასრულებ ახლა. კი ბატონო, მაგრამ თბილისიდან მოდის მინისტრი ან მინისტრის მოადგილე. 9:30-იანი კანონ პროექტი უნდა შემოიტანოს დადგეს ტრიბუნას და მხოლოდ 9:30-ისთვის ჭირდება მთელი დღე დაკარგოს. 3:30 აქედან, 3:30 იქედან, სამივლინებო ხარჯი, დრო და პლუს ამაქს ის. კი ბატონო, ანუ თქვენ თვით რომ არ გაამართლა ამ პროექტმა, რამდენი ხანს უნდა მოვარი ფუნქცია? თქვენ ჩამოთვალეთ რამდენი? ხელოვნურად, აი
სწორედ მაგას ამ კითხავ რა დაიშოთ მომავალსაც ქაფთან მაგას ამ ხელოვნურად როგორ შეიძლება შეიქმნას ქალაქის თავარი ფუნქცია მითხარით აი თქვენ როცა თქვა შესაძლოა გახდეთ მაჟორიტარი ქალაქის ქუთაისის რას გააკეთებთ რა უნდა იყოს თავარი ფუნქცია თქვენ წაგან ჩამოთვალეთ რამდენიმე მიმართულება მე მაინტერესებს თავარი ფუნქცია ალბათ საუნივერსიტეტო ძალიან კარგი იქნება ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ვინაიდან ყოველთვის გამორჩეოდა ქუთაისი თავისი ინტელექტით ყოველთვის უსხამდა სისხლ თბილისს ეს რამდენად არის რეალური ამ წაწო რა არის ძალიანაც კარგად არის მე როგორც არა მე არ ამბობ რომ არ არის მე კითხავ არა რა თქმა უნდა არის და ნუ არის ისეთი უწებები, სახელმწიფო უწებები, რომელიც შეიძლება პარალელურად გადმოვიდეს, რომელიც არ არის მიბმული დაუშვათ მთავრობასთან და არაფერს არ შეცვლის, დაუშვათ იმ ხრივ რომ დაუშვათ არ დააზარალებს ამ შემთხვევაში არც რიგით მოსახლეობას და მე პირდაპირ ვიტყვი რომ თავი რომ დავანებოთ იმ პარლამენტარების ჩემოდნებით აქეთ იქეთ სიარულს, მე ვსაუბრობ რომ არ არის გამართლებული ხარჯისთვის მივლინების ხარჯია, ბენზინის ხარჯია და დროის დაკარგვა არის იმ ხალხისთვის, რომელიც როდესაც სესიებია და როდესაც საკომიტეტო მოსმენებია, ამ ხალხის გარეშე ეს არ ხდება. ანუ საუბრობ სამინისტროს წარმომადგენლებს, მინისტრებს, მინისტრის მოადგილეებს, დეპარტამენტის ხელმძღვანელებს და თუ ამ ხალხმა აქეთ იქეთ იარა და ჩვენს ხარჯზე ეს თანხა ამოიღო, ჯობს იყვნენ იქ, გააკეთონ საქმე და ქუთაის ის ფუნქცია მიცეს, რაც ქალაქს გამოადგება და რიგით მოქალაქეს გამოადგება. კარგი, ძალიან მოკლედ მე მესმის რომ თქვენ ჯერჯერობით არ საუბრობთ პროგრამაზე არც პარტიის და არც თქვენს შესაძლო მაჟორიტარობასა და სტრუქტურებს, მაგრამ ძალიან მოკლედ მე მოგცემ ჩანს, ძალიან მოკლედ უთხრა თქვენ ამ მომრჩეველს ის რაც გინდათ რომ იცოდეს. მე არაერთხელ მithkoms და კიდევ ერთხელ გავიმეორე 2014 წელს, როდესაც ადგილობრივ არჩევნებზე მივედი ჩემს ამომრჩეველთან უთხარი. მე დავარღვევ სტერეოტიპს უქნარა დეპუტატისას. ორი წელი აქტიურად ვიყავი ჩართული, მათ გვერდით ვიყავი, მათ სამსახურში ვიყავი და მე მინდა ნამდვილად აი ვიყო დავრჩე ერთგული ამ სიტყვების და ერთხელ და სამუდამოდ მიხვდეს ქუთაისის მოსახლეობა და უკვე იწამოს თუ როგორი უნდა იყოს დეპუტატი და როგორ უნდა იყოს ის დეპუტატი მათ მიერ არჩეული დეპუტატი ისევ და ისევ იბატონო დიდი მადლობა რომ მოგზანდით უნდა დავასრულოთ პირველი ბლოკი ინტერაქტივის შედეგი ვინახოთ გადაცემის პირველი ბლოკის დასასრულს 60% მაყურებლის თვლის რომ თავისუფალი საარჩევნო გარემოა ხოლო 40% განსხვავებულად ფიქრობს ნატო ქათამაძე რესპუბლიკური პარტიის წევრი გახდათ გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი რამდენიმე წუთში გამარჯვების ოლქის მაჟორიტარი იბატონო გამარჯვების ოლქის მაჟორიტარი რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ შევხვდებით